მოგესალმებით მეგობრებო, დღეს თამაშობთ ესე იგი ლოგინების დაპირისპირებას, იგივე ბედვარს, ესე იგი Light Cloud-ის არაოფიციალურ სერვერზე და რა თქმა უნდა, ეხლა დროა გამოვაცხადოთ random კომენტარის ავტორი და დღევანდელი random კომენტარის ავტორია პროფესორი, რომელიც გვიწერს. ჟიზვარა! კრინჯი. კარგით, ესე იგი, ნუ მოკლედ კიდევ რაღაც მინდა გითხრათ ესე იგი random კომენტარზე. Random კომენტარს არ ვარჩევ არანაირი ნიშნის მიხედვით, სასაცილოა თუ ასე შემდეგ. Ну, მოკლედ, არსებობს სპეციალური საიტი, სადაც შეგვიძლია ჩავწეროთ ამ ვიდეოს ლინკი, როგორც გითხარით, random კომენტარს ვარჩევ ხოლმე წინა ვიდეოდან. ჩავწერ ამ წინა ვიდეოს ლინკს და ავტომატურად ეს საიტი მიგდებს რომელიღაც კომენტარს და ну, მოკლედ, ეს კომენტარი ხვდება ხოლმე ჩვენს ვიდეოში, უფრო სწორედ ჩემს ვიდეოში. Ну, მოკლედ, იმედი მაქვს, მოხვდებით random კომენტარებში, არ დაგავიწყდეთ. დააკომენტარეთ, დატოვეთ კომენტარები. ეხა კი ძალიან მალე შავალ არენაზე და დაგიბრუნდებით. არენაზე შევედით, მეგობრებო და ну, მოკლედ, დროზე დავიტაცოთ ესე იგი 20 რესურსი გვინდა, 10 უკვე გვაქვს, 10 კი არა, 8 გვაქვს, 10. 20 რესურსი გვინდა იმისთვის, რომ გადავიდეთ ცენტრისაკენ დროზე. აჰა, ეგ არის 20 რესურსი გვაქვს. ეხა ვიყიდი 32 ბლოკს და გავაშურები რა თქმა უნდა ცენტრისაკენ, რომელიც არც თუ ისე შორს არის. აი, აქეთ ჩავხდეთ, ოპ. ელა და ну, მოკლედ, აი ესე გადავიდეთ ცენტრისკენ. იმედი მაქვს ბლოკები მეყოფა, მაგრამ არ ამგონია. Ну, მოკლედ, დავბრუნდები ჩემ ბაზასთან. წესით უნდა იყოს ესე იგი რკინის გენერატორი და ну, მოკლედ, რკინის გენერატორი დამეხმარება, რომ ესე იგი ავიღო რესურსები ბლომად და შემდეგ უკვე ესე ადვილად გადავიდე ცენტრში. ცენტრია ეს ვითომ? კი, ცენტრია. დროზე ავიღოთ ეს რესურსები, დროზე. აჰა, 400 რესურსი ძალიან მაგარია. Da ekha gavashrot isev chveni bazisaken, ai ese gadoxtet ak, me ai ak aisi avshendet zevit da tsavedit chvens bazaze. Nu moklet viqidi ekha ratkmaunda karg tansatsmels khmals da ase shemdeg imedi aranga gamoqveba ese gi chvens bilex droze viqidot ese gi. Qvelaze kargi khmali, qvelaze kargi maisuri, nu sharvali, ki ara da fexatsmeli sharvali khudi. Chavitsvat es aktavdot, kidev dagvchirdeba ბლოკები, რომელიც არ მომდის. კარგი. ჯერჯერობით არავინ არ მოდის. ტრანსაქციები და რაღაცები ყველაზე კარგი მაქვს ცენტრში, რომ გადავიდე წესით უნდა მოვერიო, ესე იგი მოწინა ამდეგებს, რომ არ დავაცადო რესურსების აღება. ხო და წავიდე ვითომ, მოიცა ბლოკები დამჭირდება და მერე წავალ. 32 კი არა და 20 რესურსი მინდა, რომელსაც ალბათ რომელსაც აღებასაც ეს არ დამაცდის. 11, 13, 15, 17, 19, 21. აჰა, კარგი, ავიღოთ ახლა ბლოკები 32 და წავედით ცენტრისაკენ. სად არის? ოპ, ოპ, კინაღამ ჩავარდი. კიდევ кай, გადავრჩი. მოდი, საიდანაც გამოვედი აი აქ ცენტრიდან. იქიდან შევალ ისევე. აჰა, მოდი აქ ჯიგარო. ოუ. ვოუ, რა გინდოდა? რისი იმედი ქონდა, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მაინც მეჩხუბებოდა. კარგი. მოდი ახლა იცი რა ვქნათ? ზევიდან ამოვაშენოთ? არა, ზევიდან ამოვაშენებენ ნამდვილად ამინდა. ჩემი ბაზა არის აი აქეთ კი. მოდი ცოტა ერთხელაც დავველოდები, ერთხელაც დაყაროს ოქროები და აჰა, всё. ეგ არის. წავედით ახლა ისევ ჩვენს ბაზაზე, შევიძენ ესე იგი ტრანსაქციებს კი არა და შვილდს და ну, მოკლედ, შემდეგ უკვე გამიადვილდება სხვის ბაზაზე გადასვლა და ცენტრშიც ну, მოკლედ, მოწინააღმდეგის მოგერიება. კარგი, აჰა, ესეც ესე. ვიყიდოთ ყველაზე კარგი შვილდი. არა, ну, აი ესეც გვეყოფა. ისრები, მოდი 1-2 golden apple ვიყიდოთ და ალბათ ეხლა უნდა მოვაგროვო უკვე, უი, სამი ცალი მეტი და შემთხვევით ეხლა უნდა მოვაგროვოთ უკვე. მოიცა ვაფშე. ლოგინი არ არის დაცული, რომ უნდა დავიცვა აი ამეებით. კარგი, მოდი აი ეს ლოგინი დავიცვათ. მეგობარო, უი, წერაქვი არ მაქვს კიდევ. მოიცადეთ, წერაქვი ვიყიდოთ, წერაქვი. აჰა, ესეც ესე. და მეგობარო, დაიცადე. ჩამოდი ჯიგარო. აი ეს აიღე გამომართვი. აი ეს აიღე და მაგით დაიცავი შენი ლოგინი. კარგი, ეხლა რა უნდა ვქნათ ჩვენ? რა უნდა ვქნათ და რა თქმა უნდა, აი იქიდან ჩავყაროთ მოთამაშეები, რომლებიც ესე იგი უტევენ რაფერის გუნდს, წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ უტევენ. აჰა, ეს ერთი. ის მეორე გაიქცა? გაიქცა, ეს უნდა მოსო. კარგი. არა, უშავს ერთი ხო ჩავაგდეთ, რაც მთავარია, ესე იგი ლურჯების გუნდში ვართ და შედებილო. აა, დებილო კი არა, მიხვედრილა. მიხვდა ესე იგი, რომ ბლოკებით უნდა დაეცვა ლოგინი. ეხა მე რა უნდა გავაკეთო? როგორც ხედავ, შვილდი არც ერთ გუნდს არ აქვს, რაც ძალიან კარგია ჩემთვის, იმიტომ რომ აი ესე ჩოგლბრივად გადავირბენ ხოლმე ცენტრში, მე ისევ გადავა ჩემს ბაზაზე და ну, მოკლედ, იმედია მიხვდით რისი თქმაც მინდა. ეხა უნდა ავაგროვო 400 რესურსი, წერაქვი მაქვს, ყველაფერი მაქვს, რომ ну, მოკლედ, თავისუფლად გავანადგუროთ რომელიმე ბაზა. კი.
და ანუ მოკლედ ჯერ არ მაქვს ამორჩეული რომელი ბაზა იქნება ეს. ხო და იმედი მაქვს ეს არ მომწავს, იმიტომ რომ არ მგონი არამე კარგი ნივთი კონდეს, აჰა golden apple ჭამოთ. აჰა, კარგი. ეხა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? მოდი აქედან ვინმე ხوار გადმოდის კი. კი ბატონი. კი ბატონი, სად მიდიხარ? აჰა, ჩავარდა. ჩავარდა თუ? აჰ, კი. კი ჩავარდა. ე, რა შვები? კარგი. ესეც ჩვენი 900 რესურსი? ძალიან მაგარია, წესით ენდერფიალიც მომივა იგივე დასასრულის თვალი და ძალის ელექსირიც მე მგონი და ვიღაცას შვილდი აქვს, რაც მე ძალიან არ მაწყობს, იმიტომ რომ ბაზაზე გადასვლაში ხელს შემიშლის ნამდვილად. მოდი ესე შვილდიანი მოკლათ, ვინ არის? ოო. კარგი. მეგობარო, რა საპირებდი? ოპა, ვინ მე ვინ მე არ მომიპაროს ახლა ვინმე, თორე ნამდვილად არ დამადგება კარგი დღე. შენ მეგობარო, ნამდვილად არ გირჩევ აქეთ წამოსვას, იმიტომ რომ ჩაგაგდებ. აჰა, ყველა გავარწე რაც ესროლე თითქმის მე მგონი. კარგი, ეხა მინდა რომ ჩემს ბაზაზე გადავიდნენ, მაგრამ აი კიდე მშვილდი აქვს. ნუ მოკლედ გავრის კავ ჯანდაბას, რაც იქნება იქნება, თუ ჩამაგდებენ ჩამაგდონ. აჰა, გადავჭი როგორც ხედავთ. ავდროთ ჩვენს ბაზაზე და ვიყიდოთ ეგრეთ წოდებული დასასრულის თვალი, რომელიც არის აი აქ. და კიდევ ელექსირი ძალის. აჰა, ძალის ელექსირი გვაქვს, ორი golden apple გვაქვს, საჭმელი გვაქვს, წერაქვიც გვაქვს, რა ძულად დავამტრიოთ ესე იგი. და რაღა დაგვჩენია, ესე იგი, გადავალი ხა აქი და აქით და წესთ აქიდან იქამდე უნდა მიწვდე ეს თუ ცენტრიდან ვესროლო. გადავწყვიტოთ როგორ მოიქცეთ, იმათ თან ცუდათ აქვთ ლოგინი დაცული. ძალის ელექსირს რო დავლევ, ესე იგი, ნუ შედარებით გამიადულდება. მწვანე მხოლოდ ერთი დარჩა და ის მხოლოდ ერთი მწვანეც, როგორც ხედავთ, ცენტრშია. მოდი მივეხმაროთ მის მოკლაში, რომელი გუნდის წევრია, არ ვიცი, მაგრამ ნამდვილად მივეხმარები, სად არის? მწვანე, მოდი აქ. არა, გამასრო. მოდი. შენი. ოპ, არა, ავაცილე. კარგი, არა უშავს. ჩავიდეთ ისევ ქვევით. შევჭამოთ ერთი golden apple. და უკვე უნდა წავიდე, ესე იგი, ვის გუნდ, რომელ გუნდში? ყვითლების გუნდში წავიდე თუ წითლების? ნუ მოკლედ ვერ გადავწყვიტე, მოდი აი ამას დავლევ. არ დავლევ. კარგი, მოდი ზევითავძვრები, თუ ის ჩამოხდება. კარგი. რაღაცას მიპირებს, როგორც ხვდები. არა, მე არა, მწვანეს უპირებს. კარგი, ავიდეთ ზევით და გადავალ ესე იგი რომელიმე გუნდის ბაზაზე, უკვე მორჩა მართლა. ძალიან გამაბრაზეს. კარგი, შევჭამოთ ის კი არა და დავლივოთ. აი ეს მოკლათ. მოდი აქ. შენი. მოდი აქ. რა ხდება? აი რატო ვერ ვუტყავ? მეგობარო, აჰა, ეს ორ დარტყმაში მოვკალით, ამას ალბათ ერთ დარტყმაში მოკლავ, არა. კაი, წადი სადაც გინდა, წადი. თორე ამომელია მე, ამომელია კი არა და ამომეწურა. კარგი მეგობრებო, ეხა მე თქვენთან მოვდივარ და მოემზადეთ ნამდვილად დროზე. ოუ, გეხვიწები, არ გადაცდეს რა. გადაცდა. ვიმე? ფრენჯი. არ ჩავარდები მე მგონი. კი, გადავრჩი. ანუ ის არსად არ დაეცა ის მარგალიტის თვალი და შესაბამისად გადავრჩი. კარგი, ძალიან სისულელე გავაკეთე. მართალია, მაგრამ რაც თავარია, არ მოკვდი და ნუ მოკლედ შევეცდები ახლა თავიდან გავაკეთო ისი გაკეთებაც მინდოდა და ეს ვინა? კარგი, დროზე ავძრეთ, სად არის? აი აქ ქვევით წითელია? თუ რაფერია? ჩააგდეს და ქვევით წითელია, კი, რა თქმა უნდა წითელია. მოდი აი წითელს ბოლო მოვუღოთ, მოკლათ, აჰა, ესე, ძალიან ადვილად ყლავ, იმიტომ რომ ძალის ელექსირი კიდევ მუშაობს, 1 წუთი და 50 წამი კიდევ იმუშავებს და მოკლედ საჭმელი გვინდა და წავედით. რისი იმედი გაქვს? ოხერო. კარგი, ვიღაცა კიდევ მესვრის, რა ხდება? ჩემზე არიან ყველანი გადამტერებულები. კარგი, ავიდეთ ზევით. აჰა, ესე და აი ეს მწვანე ვერავინ ვერ მოკლა, მოკლედ და შევეცდები რომ მე მოკლა. მოდი მეგობარო, მიდი ის როლე. ოპ, ავაცილე. კიდე ავაცილე. აჰა, მოხდა. მოხდეს. ჯიგარი რამდენს მაკლებს? ეგარქნა შენი. უკუგდების ჯოხით კინაღამ ჩამაგდო, ესე იგი მეგობრებო, და ანუ მოკლედ როგორც ხედავთ, არაფერი არ გამოვიდა. კარგი, მწვანე გადმოვა, იმედი მაქვს და მოკლავ, მაგრამ ნუ მოკლედ ძალიან დაძაბული თამაში არის. მიდი მწვანე მომკლა. საღოლ. ფრენჯი. კარგი, დროზე ეხა მინდა მე მშვილდი ის არის და არ დავაცადოთ ესე იგი ჩვენს ბაზაზე გადმოსვლა. არავის, ნუ მოკლედ სუჩვენიანები არიან.
ყოველ შემთხვევაში აი ეს მწვანემ როგორ მომკლა არა და მოკლეთ რომ შვილი ქონდა როგორც ხვდები ესე იგი ძლიერი და ანუ მოკლეთ ამის გამო მოახერხა ესე იგი ჩემი შორიდან სიცოცხლის დაკლება და შემდეგ მოვიდა და ხმლით მოცემა აი მწვანე იქით მიდის მწვანე მიდის აი ეს მწვანე უნდა ჩავაგდო და ანუ მოკლეთ რესურსებს დავიბრუნებდი ჯანდაბა ჩავარდა საღოლ მწვანე საღოლ კარგი როგორც ხვდები ამ თამას ძალიან ცუდად წავაგებ იმიტომ რომ რავი თითქმის ყველაფერი მქონდა და ერთ წამში დავკარგე ცენტრში რო გადავიდე მიდი მიდი ოპ ჩავარდა ჩავარდა რანუბები არიან კარგი წესით არა არ ჩავარდნილა აი აქ არის ოხერი კარგი ახლა იქიდან გამარტყავენ ვიცი და ჩამაგდებენ აი ესე დავდგები და იმედი მაქვს ვერ მომაწვდენენ ჯიგარო ჯიგარო რა შვები ჰა ჩაუხტა ვიღაცა ჩაუხტა კარგი მე უნდა წავიდე ახლა და მოკლედ რესურსები რამენაირად უნდა ავიღო მაგრამ ერთი პრობლემაა როა ჩავიდე როგორ ამოვალ ჰა აუ აუ მეგობარო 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 აუ მოკლა ჯანდაბა შო შო აი ძალიან ცუდად წავაგებ შო მართლა აი ბუღამი დავკარგე იმ წანემ რომ მომკლა მაგრამ მაინც არ დავნებდები რა ვქნათ მოდის ის უნდა მოსო დროზე უკუგდების ჯოხი მომეცი და მოდი აქ მოდი ჯიგარო მოდი აა გზას გვიმტრევს კარგი არა უშავს ვიყიდოთ 150 ლირსეს ხო კარგი მოიცა დავაგროვოთ 150-ამდე დროზე ჯერ არავინ არ მოდის აჰა 150-იანი ხმალი ვიყიდოთ აქეთ გადავალ იმედი მაქვს ცოტა ხანი რკინას დამითმობენ იმიტომ რომ საერთოდ არაფერი არ მაქვს ეს რა არის რატო გააკეთეს ესე კარგი 25 რესურსი ეს ვისესრის მეგობა რომ შულდი მომე ვინები დავრჩით საერთოდ 4 წითელი დარჩა და 4 ყვითელი კარგი ოუ მე არ გამარტყათ თქვენ თვალების ჭირიმე კარგი მე რატო ვერ ვიღებ გაიწიეს სუესირებს უეჭველი აი ვერ ხედავ იმიტომ რომ ისებს უყურებ არ მინდა რომ გამარტყან თორე ისეთი ძლიერი მშვილდები აქვთ უკვე რომ ალბათ ერთი გარტყვით მომკლავენ კარგი იქიდანაც ვიღაცა მესროლა ჯანდაბა არ მომწონს ოპა მომკლეს всё საღოლ მაგარი всё ძალიან ცუდად წავაგე მეგობრებო აი ძალიან კარგი მოიცა მაინც არ დავნებდები ვეცდები ყველა შემთხვევაში რომ მოვიგო აჰა ეს 25-იანი ხმალი კაი გასაგებია მაგრამ ეხა უყურეთ რისი გაკეთება მინდა. ავიღებ 32 ბლოკს და შევეცდები რომ გადავიპარო აი ცენტრში. ჩუმად ჩემთვის წყნარად, რო არავინ შემომჩნიოს. აი ესე. უყურეთ. ოპა. ოპ. პარკურ. წავედით. შევხვდეთ აქ. აჰა, ესე ჩემთვის. მე გადავალ ჩემთვის მწვანეების ბაზაზე. აი ესე ჩემთვის წყნარად ჩუმად. აი იქიდან გადავიდეთ აი აქ და ავშენდეთ ზევით. ავშენდეთ. აჰა, ესეც ესე. ოუ მინდა გაცდის. კარგი, 200 რესურსი შემჩა, რაც თავარია, მოდი ვიყიდოთ. ჩვეულებრივი ხმალი თუ კარგი ხმალი. მოდი აი ეს ხმალი იყოს და მაისური იყოს ჯერჯერობით ჩვეულებრივი აბჯარი იგივე, ჩვეულებრივი და შემდეგში იმედი მაქვს, რომ კიდევ მოახერხებ რაც წეგან გავაკეთე და ანუ მოკლედ გადავალ მერე მწვანეების ბაზაზე, მაგრამ სულ დამავიწყდა იქით ყვითლები რო არიან და ყვითლებმა ესე იგი გამარტეს ის არის და ჩამაგდეს. კარგი. იქ არის ერთი ყვითელი, ეხლა რომ შვილი მქონდეს, ნამდვილად მოვკლავდი, მაგრამ არ მაქვს და კიდევ იგივე რაღაცის გაკეთება მინდა, რა ის გაკეთებასაც წერა მცდილობდი და სავარაუდოდ ის იქიდან გადმოხტება ეხლა ინტერფიალით და ანუ მოკლედ შეეცდება ჩვენი ლოგინის დამტრევას ყვითელია კი დროზე. მიდი, მე ხა იმას დაველოდები, ვერანაირად ვერ წავალ ბაზიდან, იმიტომ რომ ჩემი არები ჩლუნგები არიან და მარტო იქით იყურებიან. რა ვქნათ ეხლა, რა ვქნათ, წარმოდგენა არ მაქვს. ნამდვილად ვიღაცა შულს მესვრის გამოიწიოთ ცოტათი. აი მას ველოდები, აი ვიცი რომ უნდა გადმოხტეს, მაგრამ რატომღაც არ ხდება. იცის რომ მივხვდი და სავარაუდოდ მაგიტო არ ხდება, მაგრამ თუ მივხვდი რაღა აზრი აქვს მანდ რო დგა. ოპა. ოპა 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 ოპა. No. Ah, look at the top of his head. ჩორდა. საღოლ ჯიგარო საღოლ მე მასწავლე აჰა როგორც გითხარით მეგობრებო რასაც ვარაუდებდი ესე იგი ეგრე ყოფილა და ანუ მოკლედ იქიდან მესრის ვიღაც ალბათ გადასვლას თუ დავაპირე მაგრამ 3 2 1 წავიდა მიდი ვერ გამარტყავთ ვერა აუ ჯანდა რენჯი კარგი აღარ მაინტერესებს უკვე ნივთები არ მაქვს ნივთების გარეშე გადავალ ცენტრში
და ჩვენი ლოგინი დაანტრიეს და სავარაუდოდ ეხლა კიდე მე თვითონ ჩავარდები. ალბათ ან კიდევ ვიღაცა ჩამაგდებს რაც. კარგით. კარგით, ნამდვილად, აი როგორ გითხრათ, მუღამი დავკარგე წერან მწვანემ რომ მომკლა ცენტრში, იმიტომ რომ ნამდვილად არ მეგონა რომ მომკლავდათ, ან ლოგინიც აღარ ქონდა, შულდით ბერჯერ გავარტყი, თვითონაც ბერჯერ გამარტყა, მაგრამ არ მეგონა ესეთი კარგი ნივთები თუ ექნებოდა, იმიტომ რომ სუბაზაზე იყო, ერთხელ გადმოვიდა ცენტრში და მეჯერ არა და ნუ მოკლედ წავაგე მართალია, მაგრამ ამ ვიდეოს მაინც დავდებ, იმიტომ რომ არ მიყვარს ეს როცა წავაგებ და ვიდეოს წაშლა და თავიდან ჩაწერა, ეს ანამ არ მოვიგებ მაქამდე. ნუ მოკლედ იმედი მაქვს მოგეწონათ, იხალისეთ, არ დაგავიწყდეთ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და იმედი მაქვს შემდეგ ვიდეოში მაინც მოვიგებ და ესე ნუ მოკლედ ბოლოსში სულ ესე თამაშობ ხოლმე და იმედი მაქვს გამოვასწორებ აი ამ რაღაც შეცდომას თუ რა ქვია, ჯანდაბა. რაც არის ნუ მოკლედ. მომავალ შეხვედრამდე. კარგად.